საქართველოს ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები კი ქუთაისის პარლამენტის წინ საპროტესტო აქციაზე შეკრებილ მუშებს, სახელფასო, დავალიანების, ანაზღაურებას, ხვალ, შუადღემდე დაჰპირდნენ. ამ წუთებში პარლამენტის, შენობის საპროტესტო აქცია აღარ მიმდინარეობს, თუმცა როგორც ერთ-ერთმა მუშამ განაცხადა, ისინი დღეს სამშენებლო სამუშაოების გაგრძელებას არაპირებენ. საპროტესტო აქციას ინციდენტიც მოყვა, როგორც მუშები ყვებიან, მათ მშენებლობის დამკვირვებელმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, რაც შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა. შეგახსენებთ, ქუთაისის პარლამენტის წინ მუშები კუთვნილი სახელფასო დავალიანების ანაზღაურებას ითხოვენ. მათი თქმით, მაისის შემდეგ მათ ხელფასები არ აუღიათ, პარლამენტის სამშენებლო სამუშაოებს კი კომპანია მაგისტილი აწარმოებს. დღეს იქნება ხვალ, იქნება დღეს, იქნება ხვალ, იქნება და რასაც ახლა ხალხს ხედავ, ამაზე ამის ნახევარი ხალხი სამსახურში არ დადის. რის გამო იცი? გზის ფული არ აქვს ელემენტარულად. გზის ფული დადიან ზესტაფონიდან, დადიან იმიდან, ხონიდან, პატარა ახლო მდებარე რაიონებიდან, სოფლებიდან ხალხი, და გზის ფული არ აქვს, რომ სამუშაოზე მოვიდო ხალხი. მერე ბოლოს ადგებიან, რომ გადახედავენ ტაბელს და მოედებენ მიზეზად იმას, რომ შენ სამუშაოზე არ დავდიხა, შენზე ბესპერონობიდი, ეს ხალხი გაათავისუფლო და გაუშვა სახლებში. რითი ვარჩინო ცორშული, როცა ხელფას ვერ ვიღებ და მაღაზიიდან ისიც ვერ ვიღებ. ამდაში არ დაამიღია მე ვერ ადამიანი. რა თანხაზი არის? საუბარ დახვევ სამდენი არის? არის, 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 ასლ არამდე არისო. სეიმო. რა უნდა ხდეს? ხო, არ ადამიანები ამბობენ, ხელფასი არ მიუღია. არა, რომელი ამბობს? აი, ეს ყველა ადამიანი ვინ შეკრებილი. კანცელარიასთან ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეებმა დასაქმების სამინისტროს შექმნა გააპროტესტეს. მათი განცხადებით, ყოველად აბსურდულია დასაქმების სამინისტროს არსებობა იმ ქვეყანაში, სადაც ყოველდღე სხვადასხვა ორგანიზაციებისა თუ კონკრეტული პირების ქონებას აღადარებენ. აქციის მონაწილეებმა